დილას ილამაზის. განსხვავებული გარემოდან მოგესალმებით, დღეს ფალესტრა მასპინძლობს ბიუთი ბოქსის რუბრიკას და გამორჩეულად ლამაზი სტუმარი მყავს. ხომ გაგიგიათ ეს გამოთქმა უნაკლო გარეგნობა. აი გადაჭარბების გარეშე თუ კი ვინმეზე ამას ვიტყოდი, ეს არის ჩემი დღევანდელი სტუმარი. საერთაშორისო პოდიუმის ქართველი ყველაზე წარმატებული ვარსკვლავი თაკო ნაცვლიშვილია დღეს ჩემი სტუმარი. ძალიან დიდი მადლობა ესეთი წარდგენისთვის. თაკო, თელმა საქართველომ იცის შენი წარმატების შესახებ, გიყურებთ, გულშემატკივრობთ. მითხარი დღეს რა ეტაპზეა შენი სამოდელო კარიერა? სადღაც 8 წელია ამ სფეროში მოღვაწეობ და დღესაც ვაგრძელებ იმის მიუხედავად, რომ უკვე ჩემი ბიზნესიც დავიწყე და სხვა მხრივაც გადავიდა უკვე ჩემი, ასე ვთქვათ, მოღვაწეობა მოდის სფეროში, მაინც აქტიურად ვარ ჩართული. ახლა მივდივარ ლონდონში, სადაც მაქვს მექნება გადაღებები და შემდეგ ვაგრძელებ და მილანში გადავდივარ და აი აქტი სულ ვცდილობ, რომ არ მოვწყვე ამ საქმიანობას და მაქსიმალურად მეტი და მეტი ჩავდო, რაც უფრო ასაკი მემატება. ძალიან ბევრს გონია, რომ იყო მოდელი, არის ძალიან ადვილი თუ გარეგნობა გიწყობს ხელს. მე ასე არ ვფიქრობ და მოდი აი გვითხარი, მთავარი სირთულე რა არის შენს პროფესიაში? მთავარი სირთულე, ასეც ჩემ თავზეც გამოცადე და არა მარტო ჩემ თავზე, ბევრ დამწყებ მოდელზე შემიმჩნევია, არის ეს უარყოფა და კრიტიკა. რადგან ჩვენ გვიწევს ყოველდღიურად ბევრ კასტინგზე სიარული, ბუნებრივია, რომ ყველას არ მოვეწონებით და ვერ მოვეწონებით. და ასევე კრიტიკა, ნუ აი სულ ამ სხეულის ფორმებზე, სულ იდეალური უნდა ქონდეს სახის კანი და საბოლოო სურათი ამის ის არის, რომ ძალიან მოქმედებს შენს თვით შეფასებაზე. ყოველთვის ვურჩევ ხოლმე დამწყებ მოდელებს, რომ მზად იყვნენ ამ დაბრკოლებებისთვის და მოემზადონ ფსიქოლოგიურად, რომ ეს უარყოფაც იქნება. ყველას უნდა ახსოვდეს, რომ რაღაც გადაღებისთვის ან შოუსთვის ეძებენ კონკრეტულ ერთ ტიპარს. ამიტომ შეიძლება ის გოგო სხვა დროს სხვა გადაღებაზე უფრო ჯდებოდეს მათ სტილში და აი ამაზე უნდა იფიქრონ ხოლმე და უფრო ნაკლებად მიიღებენ ამ კრიტიკას თავიანთ თავზე სერიოზულად. გარეგნული მონაცემის გარდა, რაც ისედაც გააქვს და ვთქვით უკვე, რომ უნაკლო გარეგნობა გაქვს, რას მოითხოვს შენგან შენი პროფესია თავის მოვლის კუთხით? თავის მოვლის კუთხით, ну, ყველაზე ხშირად რასაც ითხოვენ, არის რომ მოდელი იყოს სულ ფორმაში, ან ავარჯიშები და ასევე ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ სახის კანს. ჩემ შემთხვევაში ძალიან რთული არის, როდესაც ამდენ მაკიაჟს მიკეთებენ ყოველდღიურად გადაღებებზე და ეს ძალიან ცუდად ისახება ჩემ კანზე ხოლმე, იმიტომ რომ აქვს სენსიტიური კანი და მე გადაღებების მე მიწევს ძალიან დიდი მოვლა და ყურადღება. მაშინ აქვე გვიმხილე, როგორ უვლის სახის კანს? აი რაღაც შენი დილის და საღამოს რუტინა რა ეტაპებისგან შედგება? ეხლა უკვე იმ ეტაპზე მივედი, სადაც მივხვდი, რომ ყველაზე მარტივი სახის მოვლის რუტინა არის ყველაზე სწორი. რაც უფრო ნაკლებ პროდუქტს გამოვიყენებთ და უნდა იყოს უბრალოდ შერჩეული ჩვენი კანისთვის, იმიტომ რომ აი ბევრი სხვადასხვა პროდუქტების დატესტვა ხანდახან აღიზიანებს კანს და ჩემ შემთხვევაში უბრალოდ ესე მოხდა და ეხლა ვცდილობ, რომ ჩემი დერმატოლოგის რეკომენდაციით მხოლოდ რაღაც უვნებელი პროდუქცია ვიხმარო სენსიტიური კანისთვის და ასევე უკვე შემოვიტანე ჩემს რუტინაში რეტინოლი და ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, რაც აქამდე დიდად არ ანიჭებდი უპირატესობას, ხა აი იმაგის გარეშე არსად არ გავდივარ. ეს არის მზის დამცავი. თაკო, აი ვარჯიში ახსენე. სხვათაშორის, როდესაც საქართველოში ხარ, მე და შენ ერთდაიგივე სპორტულ დარბაზში ვარჯიშობთ ხედავ ხოლმე. ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც ვარჯიშის გარდა კიდე სხვა ბევრ მიმართულებას მოიცავს, კვება, ძილი და ასე შემდეგ. აი შენ ცხოვრებაში თუ არის აქტუალური ჯანსაღი ცხოვრების წესი? ჩემთვის რაც უფრო დრო გადის, უფრო და უფრო დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ ჯანსაღ ცხოვრებას. ძილი ჩემთვის არის ყველაზე მნიშვნელოვანი და არ შემილია ძილის გარეშე და მძინავს სადღაც 9
საათი არის ჩემთვის იდეალური, რომ ვიყო გამოძინებული და შეიძლება ბევრს გაუკვეთე შემგან, მაგრამ უკვე სადღაც 1-4-5 თვეა, 12-მდე ვიძინებ და შესაბამისად დიდ ადრეც ვიღვიძებ და დიდხანსაც ძინავს. ვცდილობ რომ ვიყვებო ჯანსაღად. ვიღებ anti-inflammatory, ანუ ანთების საწინააღმდეგო პროდუქტებს, მაგალითად კურკუმას რაღაც ნაყენს ვაკეთებ ხოლმე, ჯინჯერით და ასე ვთქვა, ცოტა წიწაკასაც ვუკეთებ. მომიყევი მაგ ნაყენის შესახებ კარგად, თუ შეიძლება. დილას ისმევა საღამოს თუ როგორ? მე ვსვავ დილით, ანუ უზმოზე, ასე ვთქვა. ვაკეთებ კურკუმის ხვნილი იყიდება ორგანული, ვურევ ცხელწალში, ამ უმატებ ჯინჯერს, ცოტა პილპილს, რადგან ხსნის ეს კურკუმას, ასე ვთქვა, შეწოვას უწყობს ხელს. საღამოს აყენებ თუ დილას აკეთებ? შეგვიძლია საღამოსაც გააკეთო და დილითაც. უბრალოდ ცხელწალში კარგად იხსნება კურკუმა და ამიტომ ცხელწალში მარტივად ვხსნი ხოლმე და ჩაიწერეთ თაკოს სილამაზის ნაყენი ყოფილა ეს. ძალიან კარგი არის სახის კანისთვის და აი ანთების საწინააღმდეგოც. თაკო, მინდოდა მეკითხა, რომ მოგეყოლა ჩვენთვის, აი როგორია, მეკითხები ხოლმე ჩემს სტუმრებს, როგორია შენი ერთი დღე თავის მოვლის მიმართულებით, მაგრამ მე დავფიქრდი, რომ იმდენად მრავალფეროვანია შენი ცხოვრება და სულ გადაფრენებში ხარ, მოგზაურობებში, მგონია, რომ შენი დღეები ერთმანეთს არ გავს. მოდი მაშინ მითხარი ერთი ბიუთი შენი წესი, რასაც ყოველთვის ასრულებ, სადაც არ უნდა იყო, რა ვითარებაშიც არ უნდა იყო. აუცილებლად ორმაგი სახის გაწმენდა და ძილის წე, ანუ მაკიაჟის მოშორება, ეს არის პირველი. არასდროს არ აი საერთოდ არ მახსოვს დღე, რომ დამეძინოს მაკიაჟით. ჰიდროფილური ზეთით ვიშორებ მაკიაჟს, იმიტომ რომ კარგად აშორებს და შემდეგ სენსიტიური კანისთვის ვხმარობ გამწმენდს. ჯერ მაკიაჟს იშორებ და მერე ასე ვთქვათ იბან სახეს უკვე კანის გასუფთავებისთვის. ეს ჰიდროფილური ზეთიც კარგად შრის მაკიაჟს, მერე წყლით ვიშორებ და შემდეგ სენსიტიური კანის დასაბანს ვიყენებ. თაკო, პატარა ასაკიდან ცხოვრობ დამოუკიდებლად. რაც ასე ვთქვათ, სტრესული ცხოვრება მე ესე მგონია პატარა გოგოსთვის და უკვე იმაზეც ვისაუბრეთ, რომ შენი პროფესიაც საკმაოდ სტრესულია. აი, რა არის შენთვის განტვირთვის ყველაზე სასიამოვნო და კარგი საშუალება? განტვირთვისთვის ყველაზე მეტად ჩემ მეგობრებთან ერთად მიყვარს სადმე დასასვენებლად წასვლა. არ აქვს უშუალობა უცხოეთში თუ ქალაქ გარეთ საქართველოში. ყველაზე მეტად მიყვარს მათთან ერთად ყოფნა, სიცილი, გართობა და გემრიელად დასვენება. მე მიყვარს აი ადამიანებთან ერთად ყოფნა და არა განმარტოება, იმიტომ რომ განმარტოება ჩემთვის უკვე იმდენად სულ მოგზაურობ, მარტო დავდივარ ამ გადაღებებს და ყველგან, რომ სულ მარტო ვარ. ამიტომ ჩემთვის განტვირთვა არის მეგობრებთან ერთად სადმე დასასვენებლად წასვლა. რა გახსენდება, აი ეხა უცებ ისეთი ლამაზი, რაც გინახავს და თვალწინგი დგას, არასოდეს დაგავიწყდება და შენზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა? ეხა უცბად რაც გამახსენდა, მახსოვს გადაღებაზე ვიყავი ჩინეთში. ვიცი რომ ავატარი გადაიღეს მან. ერთ-ერთი მთავარი სცენა, რაღაც ესეთი გრძედი კლდეები არის ძალიან ბევრი და აი რო დავინახე მართლა აი არ ვიცი, დაუჯერებელი სილამაზე იყო. ვიყავით ბუნებაში, ხო, მთაში ვიყავით ჩინეთში, სადაც ეს ავატარიც გადაიღეს და მან თქონდა გადაღება და არ ვიცი, დაუჯერებელი სილამაზე იყო. თან მზის ჩასვლის პერიოდში ვიღებდით და ის საოცრება იყო მართლა. ყველაზე ლამაზი ჩვენება რომელი გახსენდება? ყველაზე ლამაზი ჩვენება იყო კრისტიან დიორის ჩვენება. მაშინ იყო რაფ სიმონსი კრეატიული დირექტორი და ძალიან მაგაც ჰქონდათ აწყობილი მთლიანი ჩვენება. ვარდისფერი ხალიჩით იყო და ძალიან დიდ სივრცეში იყო ეს სარკეები და მეტალის სტრუქტურები აწყობილი და ანუ ყველაზე ლამაზად ეგ მახსენდება და თან ნუ კოლექციაც საოცრებაა. შენ გამოდიოდი? კი, მე გამოდიოდი. და რა მინდა რომ კითხო, აი როდესაც ხარ მოდელი და სხვადასხვა ჩვენებებში იღებ მონაწილეობას და უშოთ გაცმევნ ისეთ ტანსაცმელს, რომელიც შენ
თვითონ არ მოგწონს. აი მაგ დროს ეს თუ აისახება შენს გარეგნობაზე, განწყობაზე და იმაზე თუ როგორ გამოიტან იმ ტანსაცმელს. ალბათ, ნუ პროფესიონალისთვის ეს თან უნდა იყოს ესე, მაგრამ ან შინაგანად ცოტა ჩემზე აისახება ხოლმე რა, რა თქმა უნდა, რაღაცა როცა მომწონს და ვიცი რომ ძალიან მიხდება და მინდა რომ ეგ მეცვას, უფრო უფრო თავდაჯერებული ხარ ალბათ და უფრო მინდა რომ მაქსიმალურად კარგად გამოვიდე და გავიარო. მაგრამ ყოფილა მომენტები, როდესაც გამოვსულა მსმიესთი რაღაც რაც არ მომწონდა და მე ფოტოებზე და ვიდეოზე ძალიან მომწონებია. მე მაგალითად ტანსაცმელს როცა ვაკეთებდი, ჩემ იმდენად ვაქცევდი ყურადღებას ამას, რომ კომფორტულად ეგრძნო მოდელს თავი ტანსაცმელს, გადამიცვლია ტანსაცმელი იქიდან გამომდინარე, ვინ როგორ გრძნობდა შიგნით თავს. მე მგონია, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. უნდა ალბათ ყველა დიზაინერი ეკითხებოდეს მოდელს და იშვიათად ხდება ეს. დიზაინერი, რომლის ჩვენებები და ტანსაცმელი ყველაზე მეტად მოგწონს? ყველაზე ლამაზ ტანსაცმელს რომელი დიზაინერი აკეთებს შენი აზრით? ბრენდს ვიტყვი, ან ივ სალორანს ვიტყვი, იმიტომ რომ ივ სალორანი ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება კრეატიული დირექტორი და ვინ იქნება დიზაინერი, ყოველთვის უჭირავს ის ნიშა და ის სტილი, რაც ძალიან მომწონს მე და ჩემი ფავორიტი დიზაინერია იბ სალორანი. თაკო, რომელია ის ერთი პროდუქტი დეკორატიული კოსმეტიკიდან, რის გარეშეც შენ არ გამოდიხარ სახლიდან, თუ არის ასეთი და რომელიც სულ ჩანთაში გაქვს? წარბი სავაჭრის გარეშე არ გავდივარ სახლიდან, იმიტომ რომ მე ის ისე ვთქვა, წარბებს არ ვიკეთებ და მაქვს გრძელი წარბები და სულ რაღაც აკეთიქით მოძრაობს და წარბის ფიქსატორი და წარბის სავარცხელი სუმიდავს ჩანთაში და ვივარც. კი, ეხაც ეს. აუცილებლად უნდა შევეხოთ შენს მიერ დაფუძნებულ პირველ ქართულ ეკომეგობრულ ბრენდს შეიდიში. მე როდესაც ვწალობდი პარიზში მოდელირებაზე, ეს კი იყო ერთი, არ ვიცი, 30 წლის წინ ალბათ, მაგრამ მქონდა პროექტი Recycle Melting Pot. მაგრამ მაშინ ეს იყო, წარმოიდგინე, აი იდეის დონეზე, რომ აი აქეთ უნდა წავიდეს მოდა. და დღეს უკვე შენ ხარ ამის ნათელი მაგალითი, რომ ასეც მოხდა. მოდი ჯერ მაყურებელს ავუხსნათ, რას გულისხმობს და რა არის მდგრადი მოდა, რის პოპულარიზაციასაც ჩვენ უწყობ ხელს. მოდის ბიზნესი არის მეორე ბიზნეს მსოფლიოში, რომელიც ყველაზე მეტად აბინძურებს გარემოს ქარხანაში წარმოებისას. გამოიყოფა უამრავი ტოქსიკური ნივთიერებები და ეს ტოქსიკური ნივთიერებები მერე ჩადის მდინარეებში და ძალიან ვაბინძურებთ გარემოს, იმის მიუხედავად, რომ ბინძურდება ამ ტოქსიკური ნივთიერებებით გარემო, ასევე ხდება ნატურალური რესურსების მასიური მოხმარება, რაც ძალიან ცუდი არის ჩვენი გარემოსთვის. და მდგრადი მოდა მოიცავს იმას, რომ მაქსიმალურად შევაცილოთ ეს უარყოფითი ზეგავლენა გარემოზე და უფრო ეკომეგობრულები ვიყოთ და ეკოლოგიურად სუფთად ვაწარმოოთ პროდუქტი. ჩვენი ბრენდის შემთხვევაშიც ჩვენ ვიყენებთ ნარჩენ ნაჭრებს მოდისახლებისგან და ასევე გადამუშავებულ, ანუ recycled ნაჭრებს. ხო, ეს ნარჩენები მიდიოდა ნაგავსაყრელზე, ან ზოგი მოდისახლე წვავდა და ნუ ეს ძალიან ცუდ გავლენას ახდენს, რა თქმა უნდა, გარემოზე, იმიტომ რომ ცოტა რაოდენობით არ არის, აი მილიონი ტონობით იწვებოდა და მილიონი ტონობით ნაჭრები ხვდებოდა ნაგავსაყრელზე. დღეს საბედნიეროდ არის ესეთი პლატფორმები, სადაც ამ ნაჭრებს ყიდიან, აი ცოტა რაოდენობითაც რჩება და ჩვენ ზუსტად აი ამ ნაჭრებს ვიყენებთ. ასევე ვიყენებთ ნატურალურ ნაჭრებსაც, მაგალითად აბრეშუმს და ყველაზე მთავარი რაც არის, ის არის, რომ ჩვენ ქარხანაში არ ვამზადებთ, ხელით ხელნაკეთი არის ჩვენი პროდუქცია და შესაბამისად წარმოებაც ეთიკური და ეკომეგობრული გვაქვს. ეს საერთაშორისო ბაზარზეც ყიდით ჩვენს პროდუქციას და მათ შორის ბრიტანულ პლატფორმაზე დაიდო შეიდიში და მალე ფრანგულ აპლიკაციაშიც დაიდება. ძალიან მომწონს სახელი შეიდიში. და ვიცი რომ არის ქართული სიტყვა და ამის შესახებაც მომიყევა. ქართული, ნუ სპარსული სიტყვა არის, ანუ სპარსული სიტყვიდან მოდის და ძველ ქართულში გამოიყენებოდა
როგორც ძვირფასი ნაჭერიც ვნახე ესეთი შესატყვისი, მაგრამ ნუ მთავარი რაზეც როდესაც ვეძებდი, იყო საცვლის შესატყვისი, ანუ გამოიყენებოდა როგორც ქალის თეთრეული, ხო? კი, და მაგედან ავიღეთ ინსპირაცია. ძალიან მნიშვნელოვანია ის საქმე, რასაც შენ აკეთებ და მე შეიძლება ძალიან დიდ წარმატებას ვუსურვებ. სწორ გზაზე გახართ. თაკო, და ბოლოს მინდა რომ დავასრულოთ ჩემი ტრადიციული კითხვით, რასაც მე ყველა სტუმარს ვეკითხები. თან შენ ისედაც სილამაზეს ემსახურები შენი პროფესიით, ხო? აი რა არის შენთვის სილამაზე? ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ადამიანი შინაგანად ასხივებდეს ამ სილამაზეს და კიდე თავდაჯერებულობა. ძალიან უხდება ქალს, არა მარტო ქალს, ყველა ადამიანს, მამაკაცსაც თავდაჯერებულობა და სცენს ამ რაც ეშხს და სილამაზეს. თაკო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო დღევანდელი დღისთვის. გადმოგცე აპრილის ბიუთი ბოქსი და ძალიან დიდი მადლობა და ჩვენთვის საინტერესო აღმოაჩენ. მადლობა და ჩემს მაყურებელს შემდეგ შაბათამდე დავემშვიდობებ.